მოგესალმებით პატივცემულო რადიო მსმენელებო, მივესალმებით ჩვენ ტელემაყურებლებს. დღეს შაბათია და ახალ დროზე, ესე იგი 5:00-ია 10 წუთი და ვიწყებთ გადაცემას განათლების რეფორმის კვალდაკვალ. ეს არის საავტორო გადაცემა და მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მანანა ნიკოლაიშვილი ვიმუშავებ თქვენთან ერთად 50 წუთის 40 წუთის მანძილზე, დრო შეგვიძლია 40 წუთის მანძილზე. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის მიმართვა მთავრობას, შეაჩერე სქემა და გადაცემის სტუმარი ბრძანდება ქალბატონი ელზა ბადაშვილი, განათლების დოქტორი. დიდი მადლობა ქალბატონო ელზა, ჩვენ გამოგვივიდა აქამდე და შეწყვეტილი სიმღერას ავით, რომ არ გამოგვსულო და ამიტომ თითქმის ორი გადაცემა გავიდა, ხო? და თქვენ როცა იყავით მოწვეული სამი კვირის წინ, მაშინ ასე ვთქვათ, ვერ ამოვწურეთ მთლიანად, ვერ ვთქვით ჩვენი საქმელი თუ რატომ ვითხოვთ ამ სქემის შეჩერებას და მერე რა ნაბიჯებს ვთავაზობთ ჩვენ მთავრობას და შემდეგ გადაცემაზე უნდა მობრძანებულიყავით, მაგრამ მერე ბატონმა ბერიკა მოითხოვა შეხვედრა, ასე ვთქვათ, და მობრძანდა აქ, შემდეგ მე ვერ მოვრჩი სათქმელს და გავაგრძელებ და მოკლედ აი დღეს ისევ მე და ქალბატონი ელზა რომ იტყვიან ორ ხმაში გავარჩევთ ჩვენ ამ, იმიტომ რომ ძალიან დიდი გამოხმაურება პოვა ამ შეაჩერე სქემამ და აბსოლუტურად ძალიან ბევრი უსაფუძვლო განცხადებები და აღმაშფოთებელი წკეთდება ხელისუფლების მხრიდან. ესე იგი, ჩვენ შევეხებით ჩვენ ძვირფასო მსმენელებო და ტელემაყურებლებო იმ საკითხებს, რასაც, ესე იგი, რაც დღის წესრიგს შედგას ახლა, რომ ძალიან ბევრი სხვა ჯგუფებიც ამბობდნენ, რომ გაუქმდა სქემა, ან სტატუსის ცვლილება დადგა ასეთი საკითხი, მხოლოდ გამოცდებით მოხდეს, ესე იგი, მასწავლებლებიო აყენებენო, როგორც მასწავლებელთა სახლის წარმომადგენლები აცხადებენ ასეთი რამ. პედაგოგების პეტიცია, რომლის ავტორი არის ქალბატონი ელზა, შინაარსი არის მოკლედ შეწყდეს სქემა. პირადად მე და რა ვიცი, ჩემი თანამოაზრეები და მათ შორის ქალბატონი ელზაც მოვითხოვთ, შეჩერდეს სქემის მთელი რიგი მუხლები და ნორმები. ეს იყოს გარდამავალი დოკუმენტი, როდესაც შევა ამ მთავრობის დადგენილებაში, 390-ე დადგენილებაში ცვლილებები, ეს იქნება გარდამავალი დოკუმენტი, ხოლო შემდეგ შევიდეს კანონში ცვლილებები და მიღებულ იქნას ახალი რეგულირების წესი. და მასწავლებლის სახლს უნდა შეინარჩუნოს მოცემული სქემა, ძირითადად ამ სახით გარდამავალ დებულებებს გააუქმებს. ელზა, აი ესეთია შინაარსი, რომ ეხლა მოცემული სქემა რაც არის, იმის შენარჩუნება უნდათ და იმ გარდამავალ დებულებებს მოაცილებს და ის. ჩვენ ეს არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაუშვათ, ეს სქემა არის. რატომ არ უნდა დაუშვათ? ეხლა ის რომ მე თქვენ სხვას არ უნდა? არა, ჩვენ გვაქვს არგუმენტები. აი რა არის ჩემი არგუმენტები. ეს არის ყველაზე კორუმპირებული, ყველაზე არაეფექტური, დისკრიმინაციული, დატვირთული სქემა და კორუფციული ხრელებით გაჯერებული სქემა. ყველაზე ცუდი სქემა. თუ ოდესმე რაიმე სქემა ყოფილა და ჩვენ ეს სქემა უნდა გავაუქმოთ და უნდა მივიღოთ ახალი სქემა, რომელიც თავისთავად გადავა გინდ რეგულირების წესი დაარქვით და გინდ რაც გინდათ ის უწოდეთ მერე. ხელისუფლების წარმომადგენლები, როგორც ვამბობ, ავრცელებენ ცდარ ინფორმაციას, თითქოს სქემის შეწყვეტა არ შეიძლებოდეს. ეს არის სიცრუე. ავრცელებენ ცრუ ინფორმაციას, თითქოს სქემის შეწყვეტა გამოიწვევს მასწავლებელთა დანამატების შეწყვეტას. ესეც არის არაკომპეტენტური, არაპროფესიული განაცხადი. ეს ასე ნამდვილად არ არის და მე მიმართავ მასწავლებლებს, რომ არ დაიჯეროთ ეს ინფორმაცია. ჩემი პასუხი არის ასეთი, რომ ჩვენი პასუხი არის, რომ ძალიან კარგად შეიძლება სქემის შეწყვეტა. ამის მაგალითი იყო კარტოზიას დროს, ანუ შევარდაძის ხელისუფლების დროს. ატესტაციის შედეგები გააუქმეს, რის საფუძველზე დასკვნა დაიდო სამართლებრივ, პედაგოგიკურ, მეთოდიკური, ეფექტური და ფინანსების ხარჯვის.
ეს დასკვნა პირადად ამ დასკვნის ავტორი ვიყავი მე, მივაწოდე მაშინდელ მინისტ, მე მაშინ ეს დასკვნა დაწერილი იყო თანდათანობითობის პრინციპით, როცა არასამთავრობო სექტორში ვიყავი და ასევე შემდეგ მომიწია უკვე კომისიის თავმჯდომარე ვიყავი სახელმწიფო სტრუქტურაში, მივაწოდე ოფიციალურად განათლების სამინისტროს, სამინისტრომ განიხილა და გააუქმეს, მაგრამ ხელფასებს არავინ არ შეეხო. და თავი დაანებეთ მასწავლებლების დაშინებას, ვინც ავრცელებთ ასეთ არაკომპეტენტურ იმას. მთელ რიგ ქვეყნებში და იგივე ჩვენ ქვეყანაში კონსტიტუციას აუქმებენ, ახალ კონსტიტუციას იღებენ, ძირითად კანონებს აუქმებენ და რაც ქვია, თავრობის დადგენილება არის კანონქვემდებარე აქტი და რომ თავრობის დადგენილებაში არ შევიდეს სულელება, ან არ შეჩერდეს, დიახაც უნდა გაუქმდეს. თქვენ საუბრობთ, იმიტომ მე მივმართავ ახლა ბატონ ბიძინა ივანიშვილს და უფრო სწორად პრემიერ მინისტრ ღარიბაშვილს. და ივანიშვილის ყურადღება რატომ იდა, იცით, მივიქციო? ბატონო ბიძინა, თქვენი მთავრობა იქნება თუ ხელისუფლება საკანონმდებლო თუ აღმასრულებელი, თუ ადგილობრივი, არაფერს არ აკეთებენ. თქვენ ავტორიტეტზე არიან ჩამოკიდებულები. თქვენი ავტორიტეტი დააზიანეს და თქვენი რეიტინგები დასწიეს ქვემოთ. ეს ხალხი არაფერს არ აკეთებთ და თქვენ არ გონიათ თუ ესენი არ მუშაობენ. პარლამენტში არიან ისეთი დეპუტატები და დარგობლივი კომისიის წევრები და თანამდებობის პირები, რომელსაც რა დარგსაც ხელმძღვანელობენ, ის კანონები არიციან. და აღმასრულებელ ხელისუფლებაში და განათლების და მეცნიერების სამინისტრო თავისი ქვესტრუქტურები გამოჭედილია არაპროფესიონალი ხალხით, თორე ასეთ სქემას, რომელიც ბოლომდე არ დამიწერია კიდე ისისა, 60 გვერდიანი შენიშვნები დავწერე. და დანაშაულებრივი მუხლები დევს ამ კანონში. ჯერ მარტო ის ეყოფა ამ ხელისუფლებას ნებისმიერი დარგის ბაკალავრი რომ შემოაქვს. ანუ ნებისმიერი, საერთოდ რომ არ არის აგნი სპეციალისტი. ეხლა მე მინდა მივმართო ბატონ პრემიერ მინისტ. მივმართავ ბატონო ირაკლი, გააუქმეთ სქემა. მე არ ვამბობ, რომ საერთოდ არ იყოს ახალი. იქვე მოგაწვდით ახალ სქემას. ეს კორუმპირებული მაფიოზური კლანური ინტერესები მილიარდი ამოიღეს მასშტაბებრივი ჯიბიდან და კიდე უნდა ახალი მილიარდი? და გველაპარაკებიან ახლო სქემის ისა და მასშტაბებს აჯერებენ და აშინებენ. ძალიან კარგადაც გაუქმდება ეს სქემა და ის ხელფასები მიეცემათ იმ მასშტაბებს. კარგით, ელზა, თქვენ რა სიტყვით ამ სქემის გაუქმების შესახებ და აი ამ ინფორმაციის შესახებ, რომ თითქოს არ შეიძლებოდეს შეჩერება და თითქოს ხალხს ხელფასები, ჯერეთი ხელფასზე დიდი რატოა დანამატები? რომელი კანონი გაძლევთ მაგის უფლებას? ის ფინანსთა მინისტრი ადრე იყო მოსახსნელი, მადლობა არ ეკუთვნის იმას. როგორ შეიძლება 5-ჯერ დიდია ხელფასი უნდა იყოს დიდი და დანამატი უნდა იყოს უფრო მცირე? კარგით. მოგესალმებით. მადლობა ქალბატონ მანანა, რომ გავაგრძელეთ ამ პრობლემაზე საუბარი, იმიტომ რომ მასწავლებლებს ძალიან აწუხებთ ახლა ეს სქემის პრობლემები, ვინაიდან ზოგადად ინფორმაცია მიდის ახლა. ანუ სქემა ზაფხულში შეიცვალა რაღაცების სქემაში და მასწავლებლები ინფორმაციებს რა უნდა გაკეთეს ამ სასწავლო წელს განმავლობაში ახლა ღებულობენ. ჯერთი ვიტყვი პეტიციის შესახებ, რომ პეტიციაზე დავწერეთ შეჩერდეს და არა შეწყდეს, და შეჩერდეს დავწერეთ იმიტომ, მასწავლებლებს სანამ სათაურს შევადგენდით პეტიციისას, რომ ყურადღება მოექციათ ჩვენთვის და იქნებ ვიღაცას ეკითხა, კაცო, ეს მასწავლებელთა ჯგუფი რატო მithოვს სქემის შეჩერებას, რა პრობლემებია? პირდაპირ გეტყვით, რომ 2019 წლის 23 მაისის მთავრობის 251 დადგენილება, ეს არის სქემის დადგენილება, რომელშიც შევიდა უკვე აი ამ 2 წლის მანძილზე 6 ცვლილება. ჩვენ შეჩერებაში ვიგულისხმეთ, რომ ამ დოკუმენტში არის ისეთი მუხლები, რომელიც ფიქტიურად არის
ამ წელს არაფრით არ მოესწრება ამ მუხლების შესრულება და შევთავაზებთ, თავაზობთ, ეხლაც თავაზობთ, რომ ამოიღონ ეს მუხლები, მაგალითად ისე ვიტყვი, არ გავწელავ დროს, მეოთხე მუხლი გუძზე გვაქვს ძირითად საუბარი, რომ ამოიღონ ეს მუხლი და სქემაში დატოვონ, აი ამ, რადგან გარდამავალი დოკუმენტია, თვითონ ამას იძახიან, დარჩეს მხოლოდ გამოცდა, ზაფხულის გამოცდა, რომელიც უკვე დარეგისტრირებულები არიან, როგორც მაძიებლები, ასევე პრაქტიკოსი პედაგოგები. Თან თქვენ ტრენინგებიც ახსენეთ. ტრენინგებთან დაკავშირებით ვიტყვი, რომ აი ეს ამ მასწავლებლებს ხომ უტარებენ ამ ტრენინგებს და ზოგადად მასწავლებელთა განვითარებაზე ახლა მხოლოდ მასწავლებელთა სახლი კი არ ზრუნავს, არამედ ზრუნავს სამინისტრო, სკოლამდელი და სასკოლო განათლების დეპარტამენტი, ახალი სქემის ფარგლებში, ახალი სკოლის მოდელის ფარგლებში და მასწავლებელთა სახლთან ერთად ისინიც უტარებენ ტრენინგებს ამ მიმართულებით. კვირაში სამჯერ 2 საათიანი ტრენინგები აქვთ მასწავლებლებს საღამო 7-დან 9 საათამდე. Ну, ეს არის წარმოუდგენელი დატვირთვა მასწავლებლებისთვის. Ვერ დაიკვეხნიან კარგი ტრენერებით, გამონაკლისი ყველგან არსებობს, რა თქმა უნდა. მასწავლებლები ვერ გებულობენ ამ რაუნდად მათგან, რაუნდა აკეთოს მასწავლებელს და გაიხსნა თუ გადახედავთ სოციალურ ქსელს, უკვე კერძო ტრენინგებს თავაზობენ ყველაფერზე აბსოლუტურად ფასიან ტრენინგებს. Мафიოზური და კორუმპირებული კლანი. Თუ დაინტერესდებიან სახელმწიფო მოხელეები, შეუძლია ვინც დაინტერესებული პირები დაინტერესდება, ნახონ ერთი ვინ ატარებს იმ ფასიან ტრენინგებსაც კიდევ. ვინ არიან ის ტრენერები, ვინც კიდევ დამატებით ჩვენ მასწავლებს ფასიან სახელმწიფო ტრენინგებთან, უფასო ტრენინგებთან ერთად ფასიან ტრენინგებს თავაზობს და იქ რა თქმა უნდა ყველა ეს კომპონენტი ჩაშლილი აქვს, матриცის შედგენიდან დაწყებული ამ კომპლექსური დავალება, თემატური, ხო, შემდგომ უკვე თვითანალიზი, რეფლექსი და ასე შემდეგ არის ჩაშლილი ტრენინგებში ეს ყველაფერი. ამიტომ ვითხოვეთ ჩვენ შეჩერდეს და არა შეწყდეს და გაუქმდეს, ანუ კიდევ კეთილინება გამოუხატეთ და ვითხოვეთ მხოლოდ რომ ამისა და ამისა, ამისა და ამისა გამო, იმიტომ რომ ეს სქემა არათანაბარ მდგომარეობაში აყენებს მასწავლებლებს, გთხოვთ შეჩერდეს, ხალხო შეჩერდით, დაისვენეთ, ამოისუნთქეთ, ჩვენც დაგვასვენეთ, მასწავლებლებს დაასვენეთ, ამოიღეთ შეუსრულებადი მუხლები, რაც ამ სქემაშია. Моди თქვა, პანდემიის დროს როგორ ითხოვთ ასეთ დატვირთვას, ვინ მოგცათ ამის უფლება, ან როგორ ესწრებიან, როგორ ამალებენ დირექტორებს, რომ შედი დაესარით, როდესაც გაკვეთილები არის 30-წუთიანი და 35-წუთიანი. როგორ ხახლო რა გაკვეთილი, რა შემოწმებაზეა საუბარი და ის ახალი სკოლის მოდელი კიდე ცალკე სალაპარაკოა, 27 მილიონია დახარჯული და არავინ არ იცის რაზეა დახარჯული. ეხლა აი ელზა, მე თქვენ გთulit და არა მარტო მე, ერთ-ერთ სკოლათ მცოდნენ. აი გეკითხებით ერთი და ძალიან გთხოვთ თქვენი აზრი საჯაროდ ისა დამიფიქსირეთ. პრაქტიკოსი მასწავლებლები არიან თავისი განათლებით, დიპლომით კვალიფიციური პედაგოგები. ზოგი უმეტესობა არის მაგისტრი, ზოგი არის ბაკალავრი, მაგრამ პედაგოგიური სტაჟის მქონე. უშვებ ასეთ მასწავლებელს სისტემიდან. საერთოდ იღებ პრაქტიკოსის სტატუსს და შემოგყავს ნებისმიერი საგნის ბაკალავრი. რას ნიშნავს ხალხო ეს? ნებისმიერი საგნის ბაკალავრი ნიშნავს იმას, რომ არანაირი სპეციალობა მას არ აქვს, რაც საგნებსაც სკოლაში ასწავლიან. ეს ვერ გაიგო ხალხმა, მე ვის უწოდე უვიცები? ნებისმიერი დარგის ბაკალავს უწოდე, რომელსაც არაფერი არ აკავშირებს მასწავლებლობასთან, არც საგანი და არც პედაგოგის განათლება. და არსებობს დარგის ბაკალავრი, რომელსაც საგნის სპეციალობა აქვს, მაგრამ არ აქვს მასწავლებლის პროგრამა. მათ თუ უნდა იყოს კანონში, ეს არის უსტატუსოდ. ეს ნებისმიერი ბა თუ სტატუსო უნდა იყოს, თუ არა სპეციალისტი უნდა იყოს, თუ ნახევრად სპეციალისტი უნდა იყოს. პრაქტიკოსმა რა დააშავა? ერთი გამაგებინეთ, რატო იღებენ ამ სტატუსს და რატო ტოვებენ ნებისმიერი დარგის ბაკალავს, დარგის ბაკალავს და მაძიებელს?
Марто ერთ კი ახლა დავამატებ, რომ ნამდვილად უსამართლოა თუ მოსწავლეებზე და სწავლის ხარისხზე საუბრობთ, თუ აი ამ პრაქტიკოსებს ამოვიღებთ საერთოდ და გაუშვებთ, ახლა 7000 პრაქტიკოსია თუ მეტი დარჩენილი, გამოცდებზე დარეგისტრირებული და სექტემბერში ვინც ვერ ჩააბარებს გაუშვებენ სახში, მათ მაგივრად უნდა მივიღოთ, თუ სპეციალისტი არ გამოჩნდება, მაძიებელი. Ехо თუ ჩახედავთ მაძიებლის ცნებას ჩვენ არავის არ არის მაძიებელი მე როგორც მითხრეს მასწავლებლის სახლში უსტატუსოში გადის ნებისმიერი დარგის ბაკალავრი 23 წლამდე ზუსტად ეგ მაგათად მაგის შეიძლება მაგრამ ეგ მაგას რომ მიიღებ აი ესეთ ბაკალავრს რომ მიიღებ მე მაძიებლად ფორმდებიან უკვე სისტემაში სკოლაში შემოვა ეხლა მაძიებელს გადავხედოთ პირიქით მე ვარ პირველი ვინც იძახის რომ სკოლაში ახალგაზრდა უნდა შემოვიდეს სკოლაში ახალი სისხლი უნდა შემოვიდეს სკოლა უნდა განვითარდეს და ამ დროს აი ხა ავიღოთ ორი მომენტი. ყავს მაძიებლები სკოლაში, ორი ახალგაზრდა ბიჭი, სახელი და გვერდაც რო შემილია, დავასახელო, ფიზიკოსი, რომელიც ბაკალავრითაც ფიზიკოსია, მაგისტრითაც ფიზიკოსია, თქვენ ყავდათ სტუბრად, დოქტორანტურაში სწავლობს. მეგობრებო, ვერ შემოდის სქემაში, ვერ ერთვება და აი ეს დოქტორი, ფიზიკოსი, უჭკვიანესი ბიჭი კერძო სკოლაში მუშაობს, სახელმწიფო სკოლაში როგორ მიიღებდნენ და არის მაძიებელი დღეს, დოქტორანტურას მალე ძალიან დოქტორი. არ არის მაძიებელი. ვერ შედის ვერც მაძიებლად. ხო, არა, მაძიებელი ვარო, დავაზუსტა ეს. ეხლა მეორე ისტორიკოსი ყავს კიდევ, ისტორიკოსი ბიჭი, რომელიც ისტორიკოსია ბაკალავრით, ისტორიკოსია მაგისტრით, დოქტორანტურაში სწავლობდა, მაგრამ შეაჩერა სტატუსი დოქტორანტურაში, იმიტომ რომ 60 კრედიტიანი პროგრამა უნდა გაიაროს ერთწლიანი, ამიტომ ის შეათ და ესეც მაძიებელია და აი ელზა, მოდით, აი ბარემ. დაუსვათ წერტილი სკოლაში შესვლა. აი ასეთი საგანმანათლებლო პოლიტიკა, სახელმწიფო საგანმანათლებლო პოლიტიკა, კანონი აძლევს ამათუფლებას. ეს არის დანაშაული, მე მინდა მივმართო ეხლა. ეხლა ამჟამად ვესაუბრები მხოლოდ პრემიერ მინისტრ ღარიბაშვილს. ბატონო პრემიერ მინისტრო, ეს არის დანაშაული, ეს არის მავნებლობა, ეს არის სასწავლო პროცესის ჩაშლა და გაყალბება. ეს არის უხარისხო განათლება და ეს არის ზიანის მიყენება მოსწავლეებზე, ოჯახზე და სახელმწიფოზე და ბოლოს და ბოლოს ეს არის სახელმწიფო ინტერესების ღალატი და ეროვნული საქმის ღალატი. აი ამაზე გადის ამ კორუმპირებული კლანის აი ეს 61 მეორე მუხლი, ჩაიდო ნებისმიერი დარგის ბაკალავრი, ჩაიდო 2018 წლის ზაფხულში, ივლისში, ჩუმად გააპარეს ეს. გამოაქვეყნეთ სტატისტიკა, მიმართავ ახლა სამინისტროს და მის ქვეშ სტრუქტურებს, რამდენი სპეციალისტი, მაგისტრი, ბაკალავრი გაუშვით სახლში და ვინ მიიღეთ მათ მაგივრად, მიუთითეთ კვალიფიკაცია, გააკეთეთ ასეთი სიები. მოდით, აი სტატისტიკა სასამართლოში წავა ესახმე თუ რაშიც, თავარი მტკიცებულება არის დოკუმენტური მასალა და დავიწყოთ ამ დოკუმენტური მასალების შექმნა. მაინც მოგიწევთ თქვენ ამ მასალების გაკეთება, იმიტომ რომ თქვენ არ გინდათ გაიგოთ კმილად ნათქომი და ეს საქმე წავა სასამართლოში. და არ დაგიმთავრდებათ ბიძინა ივანიშვილის ავტორიტეტზე რო ხართ ჩამოკიდებული, თქვენ თუ მიდიხართ იქამდე, ჩვენც მივალთ იქამდე და ბოლო-ბოლო გავაგებინებთ იმ კაცს, თქვენ რა ცხოვრებას ეწევით? აი აქ დავამატებ ქალბატონ მანანა რომ ეს ორივე ბიჭი, ამ ორივე ბიჭი საგანი 10 კრედიტზე აქვს ჩაბარებული. ეხლა მეორე მაძიებლობის შემთხვევას ვიტყვი. მაძიებლებმა აუცილებლად 10 კრედიტზე უნდა ჩააბარონ საგანი. ანუ ეს მოთხოვნა იმ დროს, როდესაც მაგალითად აი ეხლავე ამ ახალი სქემით რაც ცვლილებები მიიღეს, იმისათვის რომ გახდე წამყვანი და მენტორი, 7 ქულაზე შეგვიძლია საგნის ჩაბარება 7 კრედიტზე. მეგობრებო, ხო არის არათანაბარი დამოკიდებულება მაძიებელს, რომელიც სისტემაში არის შემოსული, ჯერ ერთი წელი ასწავლი, ეუბნება რომ შენ 10 ქულაზე უნდა ჩააბარო და უფროს მასწავლებელს, რომელსაც პრეტენზია გახდეს მენტორი, წამყვანი მასწავლებელი, 7 კრედიტზე
შეუულია საგნის ჯაბარება. Და სისტემაში რატომ უნდა გაუშვათ ეს პრაქტიკოსები, როდესაც სისტემაში ყავს ერთ კრედიტიანი და 4 კრედიტიანი 250 მენტორი და წამყვანი მასწავლებელი. Მეგობრებო, ერთ კრედიტიანი საგანში. Იცით რა, მე რო საუბრობ, ესე მგონია რომ ამ ხალხს არ ესმის. Ერთი კრედიტი, არ ვიცი, რამდენი მე ხუთი საკითხი მე მგონი, სწორად რო ამოხსნა, ის არის და ესე იგი ეს პრაქტიკოსი, რომელმაც შეიძლება ერთი კრედიტიც კონდეს და 4 კრედიტიც, მაგრამ 19 კრედიტი ვერ დააგროვა მაგალითად ამ პრაქტიკოსმა, ესენი უნდა წავიდნენ და აი ეს ერთ კრედიტიანი, 4 კრედიტიანი იმათ სტატუსიანმა მასწავლებლებმა გააგრძელონ მუშაობა. Აქვე დავაზუსტებ. Ძალიან საინტერესო. კი ბატონო, დააზუსტებ და ძალიან საინტერესო. ხო, იმიტომ რომ ჩვენ მაძიებლებზეც ზრუნავთ, პრაქტიკოსებზეც ზრუნავთ და ყველა პროფესიონალზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არაპროფესიონალი ყავს სისტემაში. ეხლა მე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო კიდე კარგად, იმიტომ რომ მასწავლებლებმა კარგად არ იციან დეტალებში ეს ზოგადი განათლების კანონის და უამრავი მინისტრის ძალებებია მიღებული. Მე არ ვებრძვი მასწავლებლობის მაძიებლის ინსტიტუტს, რაც არის განმარტებებში მეორე მუხში შეტანილი. ანუ მაძიებელს, რომელსაც აქვს ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნის სპეციალობა მიღებული უმაღლესში, არ ვებრძვი და ვისაც აქვს გავლილი მასწავლებლის მომზადების საგანმანათლებლო პროგრამა 60 კრედიტიანი, მე ამ ხალხს არ ვებრძვი. მე ვებრძვი 61-ე მეორე მუხლის, რომელსაც შემდეგ იღებს უსტატუსოდ დირექტორი და შემდეგ უკეთებენ მაძიებლობის სტატუსს. ანუ საერთოდ რომ არ არის დარგის ბაკალავრი. ელზა, ეხლა კიდევ საინტერესო საკითხი. ჩვენი მასწავლებელთა სახლის ხელმძღვანელი მუშაკები ამობენ, რომ დირექტორებთან გვექნება საუბარიო. ეხლა მე მკითხულობ, რომელ დირექტორებთან გექნებათ ხალხო საუბარი? საქართველოსში 80-90% დირექტორთა კორპუსი თქვენ გადააყენეთ, თქვენ კი არა, სამინისტრო. ახალი კონკურსი არ ჩატარებულა. ვიღაც შემთხვევითი პირები არიან მოვალეობის შემსრულებლად დანიშნულები და ამ დირექტორებს უნდა დაელაპარაკოთ და ამათმა უნდა დაადგინონ განსაზღვრულ სახელმწიფო საგანმანათლებლო პოლიტიკა კონკრეტულად ამ მიმართულებით და 15 წლის მანძილზე რო კალეიდოსკოპური სისწრაფით ცვლიდით ამ სქემებს და ქართული ოცნების მართლობის დროს რვა ახალი სქემა რო დადებით, მაშინაც ხო ესაუბრებოდით დირექტორებს, მაშინაც ესაუბრებოდით მასწავლებლებს, რესურს ცენტრის დირექტორებს და რა მოგიტანათ ამ საუბარმა? ასეთი საუბარი არაფერს არ მოიტანს. თქვენ დებთ დოკუმენტს, მერე მიდიხართ ზემდგომი და თავზე ახლავთ ამ შეშინებულ მასწავლებლებს, დირექტორებს და რესურს ცენტრის დირექტორებს და გაგაქვთ რომ იყიან მუშკით ეს მაფიოზურ კლანური სქემები? ეხლა რა მოიტანა ასეთი ხასიათის? ხო და მასწავლებლები გამოკითხეს ანკეტირებით, რის მომტანია ეს ყველაფერი? არაფრის. აი ელზა, ამ რომელ დირექტორთა კორპუსზე საუბრებიან ესენი? ჩვენ ხო მქონდა ქალბატონ მანანა შეხვედრა მასწავლის სახლის წარმომადგენლებთან, თქვენ ცალკე მე ცალკე და მაშინ შევთანხმდით და იმედია რომ ამ შეთანხმებას უკვე პირველი ნაბიჯები გადადგეს. პრინციპში მასწავლებლის პროფესიაში შესვლის რეგულირების წესს, მოკლედ პროფესიის რეგულირების წესზე დაიწყებენ მუშაობას და ჩვენს ჩაგვთავენ და მასწავლებლებს აკეთებენ. არა, აი რომელ, მოდი კონკრეტულად თქვა რა, რომელ დირექტორებს? მე მოვითხოვე შეხვედრაზე, მე მოვითხოვე შეხვედრაზე, რომ ვინ იყო წინა სქემაში ჩართული ის მასწავლებლები და ის დირექტორები და ის ექსპერტები, რომელიც ამ შედეგამდე მიგიყვანა დაესახლებიათ, მაგრამ გასაიდუმლოებულია. Ну, ხო და ეხლა სამაგიეროდ, ეხლა ვთხოვე, რომ ვინც კი ჩაერთვება ამ ახალ დოკუმენტში მუშაობაზე, მე ჩამთავენ პირადად, მეც ვიქნები პასუხისმგებელი, თუ არ დავეთანხმები რამაში საჯაროდ გამოვიტან, ყოველ შემთხვევაში თუ ვერ გავიტანეთ ჩვენი წინადადებები და ასევე საჯაროდ იყოს ყველა მასწავლებელი, ყველა დირექტორი სახელი გვარით, ვინც ამ ახალ დოკუმენტზე მუშაობაში ჩაერთვება. აღარ გჭირდება ეს ოთახებში და კაბინეტებში მიღებული კანონები და მე რო ვერ გაიგებ, ვისი შედგენილია ეს კანონი და ვინ უნდა აგოს პასუხი აი ამ სიტუაციაზე, რაც დღეს არის შექმნილი. ეხლა ელზა,
ერთი მოკლე ციტატა. სქემის შეწყვეტა არ განიხილება. როგორ შეიძლება შევწყვიტოთ სქემა? ეს ნიშნავს 10,000-ობით მასწავლებელს გაუწყვიტოთ წინსვლის პროცესი. მივაყენოთ ზიანი, მხოლოდ იმის გამო, რომ პედაგოგთა გარკვეულმა ნაწილმა სტატუსი ვერ მოიპოვა. ეს მათი მხრიდან უფრო გავს უკმაყოფილების გამოხატვას ცენტრის მიმართ. ეს არის ინტერვიუდან, ქალბატონი მანანას ინტერვიუდან ნაწყვეტი. ჩემი პასუხი ასეთია. სქემის შეწყვეტის განხილვა უნდა დაიწყოს პარლამენტში და მთავრობაში. მე მოუწოდებ საქართველოს პარლამენტ შესაბამის კომიტეტს, ბატონ პაპუაშვილს და ბატონ ამილახვარს, მოუწოდებ მთავრობას, ბატონ ღარიბაშვილს თავის ქვემდგომებს დაავალოს, რომ დაიწყოს განხილვა ამ დონეზე. მასწავლებელთა სახლი ვერ გადაწყვეტავს. ეს არ არის ის ინსტანცია, ვერც სამინისტრო ვერ შეაჩერებს სქემას. ჩვენ არ ვთხოვთ მათ სქემის შეჩერებას. ჩვენ ვთხოვთ მთავრობას, ბატონ ღარიბაშვილს მიმართავთ, იმიტომ რომ პრემიერ მინისტრის ხელმოწერით არის ეს. არავითარი წინსვლის პროცესი არ შეუწყდებათ მასწავლებლებს. მე პასუხობ ახლა სამინისტროს მაღალჩინოსნებს და ასევე მასწავლებელთა სახლის. ხელფასები დარჩებათ უცვლელად და შემდეგში კიდევ თანდათანობით მოემატება ყველა მასწავლებელს ხელფასი. აბა როგორ გინდა თქვენ? 8 წელი და 10 წელი არ უნდა მოუმატოთ მასწავლებელს ხელფასი, ყოველწლიურად უნდა დაემატოს ხელფასები. ცენტრის მიმართ უკმაყოფილოა ყველა, მათ შორის მთავრობაც. იქ მე მაქვს ინფორმაცია, რომ მთავრობაში არის აქვს ინფორმაცია, დადასტურებული ფაქტები, რომ ცენტრი უვარგის სქემებს აკეთებდა წლების განმავლობაში, რომელიც დატვირთული იყო კორუფციული ხვრელებით და კორუფციის ნოყიერი ნიადაგი შეექმნა სქემით და სქემებით. და ზუსტად მილიარდზე მეტი თანხა, ლარზე მეტი თანხა უფულო მასწავლებლის ჯიბიდან ამოღებული. ეს არის უხეში დათვლები და კიდე რამდენი გრანტები და სახელმწიფო ბიუჯეტის რამდენი ფული. მე მიმართავ ახლა ვესაუბრები პირადად ბატონ პრემიერ მინისტრ ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს. წლების მანძილზე ატარეთ უხარისხო ტრენინგები, შედეგები მოწმობს ამას. გამოცდების ეროვნული ცენტრის მიერ ჩატარებული მასწავლებელთა გამოცდები ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს და შეიქმნას კომისია. კონკრეტულად არ არის საჭირო, მე პირადად მაქვს გამოცდილება მთლიანად მთელი განათლების სისტემაზე დავდევი. კომისია შეიქმნა პარლამენტში, სადაც განათლების ექსპერტი მარტო მე მუშაობდი და დავდები და დასკვნა და ორივე მხარე მენდებოდა მაშინდელი პოზიციაც და ოპოზიციაც. მე ვუთხარი ბატონ ბერიკას და გამოიჩინეთ ნება, ეხლა მიმართავ ღარიბაშვილს. გამოიჩინეთ ნება და დამოუკიდებელი ექსპერტი დაგიდებთ სამართლებრივ, პედაგოგიკურ, მეთოდიკურ, ფინანსურ დასკვნას, რა დაიხარჯა და რა ეფექტი მოიტანა და რა დადებითი და უარყოფითი მხარეები ქონდა. შემდეგ ამ დასკვნის საფუძველზე მიიღეთ ზომები და გაათავისუფლეთ ვინც იქნება გასათავისუფლებელი, ამის შემდეგ მიიღეთ ახალი დოკუმენტი და საქმე გასწორდება. ასე და ისე რომ არ შეფასდეს ეს ყველაფერი და იგივე ძალამ დაიწყოს ახალი სქემის შემუშავება და რასაც რეგულირების წესი უნდა დაარქვან, ეს იქნება ბატონო ღარიბაშვილო, ერთი ბუნტი და მეტი არაფერი. უკმაყოფილება, დიდი უკმაყოფილება მთელ სისტემაში დაწყებულია. თუ თქვენ ხელქვეითებს აქამდე არ უთქვამთ და თუ ძალოვან სამინისტროებს ძინავთ, მაშინ გაიგეთ ჩემი გადაცემიდან. რა სიტყვი ელზა ამის შესახებ? Ну, ეხლა რო უნდა შეიცვალოს რაღაცები და სტრაფად თან, როგორც ბატონი ბერიკაშვილი ამბობს, სექტემბრისთვის უკვე ეს ახალი დოკუმენტი გვექნება, ამიტომ ძალიან სტრაფად უნდა დაიწყოს რეგულირება, ძალიან სტრაფად უნდა მოხდეს რეაგირება ჩვენს წინადადებაზე, რომ ის შეუსრულებელი მუხლები ამოიღონ, ანუ მეშვიდე ცვლილებას განახორციელონ, სადაც 6 ცვლილება მთავრობის დადგენილებაში შეიტანეს, ეხლა მეშვიდეც განახორციელონ და წყნარად დაიწყოთ ახალ დოკუმენტზე მუშაობა. და აი ერთი რო არ მოვიყვანო, ეხლა არ შეიძლება თალისის 2018 წლის კვლევას გადავავლე თვალი და პირდაპირ წერია, რომ აი მასშტაბთა განვითარების მიმართულებით ახლა ტრენინგებს რო უტარებენ ჩვენ მასშტაბს ყოველწამ, საქართველოს მონაცემებით თალისის კვლევაში მონაწილე ქვეყნების მაჩვენებელს აღემატება. ანუ ყველაზე მეტ ტრენინგს მასშტაბით თავის განვითარების ზრუნვას საქართველოში ზრუნავენ მასშტაბებს რო იტყვიან. და ასევე იქ დასკვნის სახით წარმოდგენილია, რომ მასშტაბლის პროფესიული განვითარება და ტრენინგი
სინონიმები არ არის. ჩვენთან რატომღაც ისეთი ესა მაქვს შთაბეჭდილება, რომ თუ ბევრ ტრენინგს გაივლიან, ეს ნიშნავს, რომ პროფესიულად განვითარდა მასწავლებელი. Არა და ნამდვილად ესე არ არის და ჩვენ ვიცით, რომ ბევრი ტრენინგი უნდა გაიარო მასწავლებელმა და ნიშნავს შედეგი გაქვს, თუ ეს კლასში გადმოიტანე ტრანსფერი და შენ მოსწავლეთან შედეგი გაქვს. Ამ დროს კი ცოდნის ხარისხით და შედეგით სადავართ, ვიცით, ბოლო ათეულში, მე მგონი თუ ხუთეულში მოსწავლეთა ხარისხით, ცოდნის ხარისხით. Ასევე ტალისის ამ კვლევაშია მოყვანილი ჩვენი მასწავლებლები როგორ აფასებენ თავს და თვით შეფასების როგორი მაჩვენებელი აქვთ. მეგობრები, ინგლისს უტოლდება, ინგლისის მასწავლებლებს უტოლდება და ამ ტალისის ქვეყნებში მე-14 პოზიციაზე ვარ. Ანუ ჩვენ მასწავლებლებს კი აქვთ თავის თავზე დიდი წარმოდგენა, თვით შეფასება, მაგრამ მათი მოსწავლების შედეგები არის სავალალო. ეს რამ მოიტანა? ეს მოიტანა, მე ვფიქრობ, ზუსტად აი ამ სქემამ, აი ამ მის შემოღებამ, მენტორის სტატუსების შემოღებამ და იძახიან ახლა რომ სტატუსების გაუქმებაო, როგორ შეიძლება ვერ გავაუქმებ, თუ ახალ დოკუმენტში ჩვენ მოვითხოვთ ამ სტატუსების გაუქმებას. ისევე როგორც ქალბატონ მანანამ წეღან თქვა, რომ ბატონი კარტოზიას დროს მოხდა გაუქმება, აი ამ პირველი კატეგორია, მეორე კატეგორია, მესამე კატეგორია, უმაღლესი კატეგორია, გაუქმეს, მაგრამ ხელფასები დარჩა იგივე. იგივე გააკეთა 2000 ხელფასები. იგივე 2015 წლის 20 თებერვლის მთავრობის 63-ე დადგენილებით, ზუსტად 2009 წელს მიღებული სტატუსები, სერტიფიცირებული პედაგოგი, პირველი კატეგორიის და უმაღლესი კატეგორიის მასწავლებლების სტატუსები გააუქმეს და ყველა და რატომ არ გამოიწვია მაშინ აღშფოთება 2015 წელში, არ ვიცი, მასწავლებლებს, როდესაც ყველა მასწავლებელი იყო ის ბაკალავრი, მაგისტრი, პროფესიული განათლება ჰქონდა, საშუალო განათლება ჰქონდა, რა სტაჟი ჰქონდა, სპეციალისტო იყო თუ არასპეციალისტი, ვინც იმ დროს 2015 წელს მოხდა რა ასე თუ ისე სკოლაში, ყველა ექცა პრაქტიკოს მასწავლებლად, მეგობრებო. ახლა ამაზე უსამართლო გადაწყვეტილებას მე მგონი ვეღარ მივიღებთ მომავალში. ამიტომ ასევე აუცილებლად მოვითხოვთ ჩვენ წინსვლისთვის, წინსვლაზე, ანუ სტატუსზე როგორც დარჩება, ყოველ შემთხვევაში არ ვიცი, ნახოთ, მაგრამ ვიბრძოლებთ ყველანაირად, რომ სტატუსზე მიბმული არ იყოს სახელფასო დანამატი. ქალბატონმა მანანამ თქვა, რომ დანამატებზე რა დრო არ უნდა იყოს დანამატი ხელფასზე, მეტი ჩამოიწიოს ეს ამ ყველაფერმა ხელფასში და სტატუსზე მიბმული არ იყოს დანამატი, არამედ მასწავლებლის ხელფასის ფორმულა გვაქვს ახლიდან გასაკეთებელი და რა დამატებით ფუნქციებსაც მასწავლებელი შეასრულებს მასწავლებლობის გარდა, ეს იქნება კათედრის ხელმძღვანელი, ეს იქნება ტიუტორი, ეს იქნება პროექტის ხელმძღვანელი თუ ასე შემდეგ, ექნება შესაბამისი დანამატი. ანუ აუცილებლად უნდა მოვითხოვოთ, რომ სტატუსზე მიბმული სახელმწიფო დანამატი არ იყოს. ჯერთი რატომ? იმიტომ რომ ესეც კიდევ არათანაბარ მდგომარეობაში აყენებს მასწავლებლებს. ეხლა ვინც მიიღო სტატუსი იმათვის, ეხლა უკვე ეს არის დანამატები და ვინც ვერ მიიღო, უფროსი მასწავლებლები არიან 2022 წლის საფხულის გაჩერებს. როგორ ხართ ეს გაჩერებული? ხო, თვითონ არ შეაჩერეს ეს 2000 ზუსტად წინაცვლილებაში იყო 2021 წელს უნდა ჩაებარ ებიათ ეს გამოცდები წინსვლისთვის მასწავლებლებს და გადაიტანეს 2022 წელში. ასევე შეიძლება, ესე იგი, უბრკინოლოდ ხო რაღაცების გადატანა. ახლა კიდევ საინტერესო ნაწილი. მასწავლებელთა ნაწილი მოითხოვს გაუქმდეს აქტივობები და დარჩეს მხოლოდ გამოცდები. აცხადებენ მასწავლებლის სახლის წარმომადგენლები. ჩვენ არ ვეთანხმებით ამ პოზიციას. მასწავლებელი არის ისევე როგორც სამედიცინო და იურიდიული რეგულირებადი პროფესია, მაგრამ რეგულირებადი პროფესია, მიმართა ვისო პრემიერ მინისტრს, არ ნიშნავს ესენი სიცრუეს წერენ დოკუმენტებში, ეს არ ნიშნავს ბატონო პრემიერო, რომ მთელი ცხოვრების მანძილზე მასწავლებელმა აბაროს გამოცდები. რა დააშავეს ამ მასწავლებლებმა? გამოცდები უნდა ჩააბაროს მხოლოდ ერთხელ, სანამ შემოვა პროფესიაში, დიპლომი და სერტიფიკატი ჩემოდის პროფესიაში. მორჩა, დამთავრდა, დაამთავრეთ გამოცდები. ბატონო ირაკლი, ამათ გამოცდები უნდათ, იმიტომ რომ კორუფციული სქემები აქვთ ატყობილი ამაზე. შემდეგ ეხლა აცხადებს მასწავლებელთა სახლის წარმომადგენლები, რომ მათ არ აინტერესებს მასწავლებელთა თეორიული ცოდნა, მათ აინტერესებს პრაქტიკული უნარჩვევები. ესე იგი, ეს გამოცდების დატოვებაო ჩვენ არ გვაინტერესებსო. და ეხლა ლოგიკური კითხვა მაშინ, თუ თეორიული ცოდნა არ გაინტერესებთ ხალხო, გამოცდებს რატო უნიშნავთ უფროსებს და წამყვანებს, მასწავლებლებს?
და თუ პრაქტიკული ცოდნა გაინტერესებს, როგორ აკეთებენ ამას, თქვენ ვინ ახართ? თქვენ ვინ მოგანიჭართ ეგ უფლება? კანონი ანიჭებს, სკოლა არის ავტონომიური. დანიშნეთ იქ პროფესიონალი დირექტორები, პროფესიონალი დირექციები, იმ დირექციას ექნება დირექტორს ინსპექტირების და მეთოდური დახმარების უფლება და სკოლაში შემოწდება მასწავლებელი. აი აქ დავამატებ ხოლმე. სკოლაში შემოწდება მასწავლებელი. თქვენ ვინ ახართ? თქვენ არავინ არ ახართ. თქვენ არ ღვებთ საერთოდ სკოლის ავტონომიას. ანუ ეს 360 გრადუსიან შემოწმება ამოგდება არ უნდათ და ვინ ამოწმებს ეს ხომ კარგად ვიცით მასშტაბის რესურსები ასე დავამატოთ და კიდე საკითხებია კი მოკლედ ვეტყვი ჩვენ ფიქრობთ რომ მასშტაბებს უკეთესად შეამოწმებს თავ პედ კოლექტივი სკოლის ავტონომია სკოლა ვიდრე ერთი დღით მოსული გარე დამკვირვებელი რომელსაც ანვენდობით ან არა ვინები არიან რატომ უნდა ვენდოთ მასშტაბი ეხლა კიდე საოცარი ვილაპარაკებთ მასშტაბებთან და მათგან მივიღებთ არგუმენტ და არა მოთხოვნებსო გამოუგნა მიამან ცხოვრებაში ორჯერ არაფერი არ წავიკითხავ და წავიკითხე ერთი ათჯერ რას ნიშნავს რომ არგუმენტ და მოთხოვნებს არ მიიღებენ ხახნო ჩვენ დემოკრატიულ სახელმწიფოში ვცხოვრობთ თუ მონათა სახელმწიფოში რას ნიშნავს მასშტაბებლის მოთხოვნებს არ მიიღებთ თუ არ მიიღებთ რას ნიშნავს მოთხოვნა მაშინ წაბრძანდით სახლში თუ სისტემას კურსა დაუგდებ თუ მოთხოვნას არ მიიღებ ნებისმიერ სახელმწიფოში უსმენენ მოქალაქეებს უსმენენ სხვადასხვა საზოგადოებებს და მთავრობა იღებს იმ გადაწყვეტილებებს აი მე არ ვიცი რა ეს რა არის არ ვიცი და რა უფლებით გააჩერეს ეს არ არის უფროსი და წამყვანი მასწავლებლები ორი წელი გააცდინეთ და აჩერებთ ამ მასწავლებლებს თუ იმათ აჩერებთ ელზამ რო თქვა 2022 წლამდე არ ღვებთ ამ უფროსი და წამყვანი მასწავლებლის უფლებებს მაშინ რატომ არ აჩერებთ ეხლა გაკვეთილებზე დასწრებას მატრიცები კომპლექსური დავალებები სამინისტროში ეროვნული სასწავლო გეგმების ცენს ვერ გაურკვევია დღეში 7ჯერ ცვლიან თვითონაც არიციან როგორ უნდა წარუძღვნენ ამ და კომპლექსური დავალება მარტო ქიმიის მერვე კლასში 25 კომპლექსური დავალება ჩაყრილი რომელსაც მინიმუმ 2 საათი უნდა და 66 საათია სულ და დამატებით 54 საათისად რო გააკეთებინებ იმ ბავშვებს კომპლექსურ დავალებას პრეზენტაცია არ უნდა მოისმინო და ერთს დავამატებ. დავამატებ. ასევე პრაქტიკოსების უფლებებიც დაარღვიეს, იმიტომ რომ წინა ზაფხულში რომ უნდა ჩაეტარებიათ პრაქტიკოსებისთვის გამოცდები, არ ჩაატარეს და ერთი წელი მოუსპეს, უკაცრავად მოუსპეს, შეუზღუდეს სტატუსის ამაღლების შესაძლებლობა. ამიტომ ამ შემთხვევაში უკვე პრაქტიკოსის უფლებებიც დაარღვეულია. ზოგადად აი ამ სქემამ და ყველაფერმა იმდენი და ყველას უფლება დაარღვია. ამიტომ ვიძახით, რომ ეს არის არასამართლიანი დოკუმენტი, რომელიც ეხლა რადგან ლევად რეჟიმშია, მხოლოდ გამოცდები დარჩეს პრაქტიკოსების მაძიებლების და აი ამ ზაფხულში უკვე დამთავრდება ყველაფერი და ახალ დოკუმენტზე ვიმუშავებთ, რომელიც განხილვაც იქნება საჯარო დარწმუნებული ვარ. აი მე მინდა მიმართო პრემიერ-მინისტრს სოფლიოში ცნობილი ექსპერტები ჩამოიყვანეს განათლების ფინანსების დარგში, ცხონებულმა მანანა ღურჭუმელიძემ და დამოუკიდებელი ექსპერტი მოითხოვეს შემახვედრო თუ ის ხალხი იყო ჩამოსული ინგლისელები იყვნენ და მე ვესწრებოდი ერთ-ერთ შეხვედრას და იმათმა დაიანგარიშეს ელზა 2004 წელს ხდებოდა ეს და მაშინ დაიანგარიშეს და 920 ლარი უნდა იყოფილიყო მინიმალური ხელფასი მასშტაბებლის ეს მიმართა ბატონ ღარიბაშვილს ეხლა მინიმალური ხელფასი 1200-დან 1500 ლარი უნდა იყოს მასშტაბებლის ხელფასი ეს კიდევ სამინისტროს და მასშტაბებლის სახლის გასაგონად ისე რომ თქვენ ფული დასაკლები კი არ გეკნებათ სტატუსები თუ გაუქმდება და აუცილებლად გაუქმდება. პირიქით დასამატებელი გაქვთ მასშტაბებზე ხელფასები. ეხლა და ვის ჭირდება ისევ ღარიბაშვილს მიმართავ ეს გაბერილი სიპები. ბატონო პრემიერ-მინისტრო, გაუქმეთ და რეორგანიზაცია, ლიკვიდაცია განათლების და არა მარტო განათლების სამინისტროში, სხვა სამინისტროებშიც და მის დაქვემდებარებულ გაუქმეთ ეს სიპები და შექმნით უფრო არ გადავიდნენ შეპესებად და თუ საჭირო დაჭირდება სახელმწიფოს იყვნენ კონკურენტუნარიანი და დაუკვეთავენ მათ.
დასკვნა მას შეჩერდეს სქემის მთელი რიგი მუხლები, შევიდეს ცვლილებები არსებულ სქემაში, არსებული სქემა არ შევიდეს რეგულირების წესში, ახალი სქემის პრინციპებზე შეუთანხმდნენ. თუმცა შეუთანხმდი მე უკვე, მაგრამ ბატონ ბერიკას, მაგრამ შეთანხმება უნდა მოხდეს პრემიერ მინისტრთან და პარლამენტში. წარუდგინოთ მთავრობას და პარლამენტს ეს და მასშტაბებელთა მოწინავე გამოცდილების შესწავლა, დანერგვა, გამოცემა დაიწყოს და ჩვენი დრო ამოიწურა და მეთანხმებით თუ არა ამ მოთხოვნებში. აუცილებლად და დიდი მადლობა ამ საკითხების გასაშუქებისთვის. და ჩვენ არ დავიღლებით, აუცილებლად ვიბრძოლებ და მივმართავ კოლეგებს, რომ ნუ შეგეშინდებათ, ჩვენ გვექნება ცალკე გადაცემა ახალი სქემის პრეზენტაციასაც მოვაწყობ და მივმართავ ისო პრემიერ მინისტრს. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა იყო მიმართვა მთავრობას პრემიერ მინისტრს შეაჩერე სქემა. გადაცემის სტუმარი ბრძანდებოდა ქალბატონი ელზა ბადაშვილი, განათლების დოქტორი, ხოლო მედიაკავშირი ობიექტივის ეთერში მიდიოდა ჩემი საავტორო გადაცემა განათლების რეფორმის კვალდაკვალ. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მანანა ნიკოლაიშვილი უძღვებოდი 40 წუთის მანძილზე. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.